ნიკა. ნუზა თვითონ წერს თავს არ ვატან ძალას და ვერავის ვერასდროს ვუხსნიდი ამას. ვაგრძელებთ რობას და დავისხამ არაყს და ნოსტალგიებით ჩავაკითხავ სარდაფს, რომელიც მომბეზრდა, რომელიც ხელშია, მაგრამ აქ პოულობს დაკარგულ საბას, რომელიც არ მილევს საწერ მასალას, მაძლევს საბაბს და საკმაოდ თამამს. ნუ აგრძელებთ ამას და ვსვარიდებ კამათს, საკმარისად ვამჩნევ მე მყუანს და მართალს ვერ შევეშვი, სასმელს ვერ შევეშვი, წამწამს და თან მარტო სისხლე მოსწავ და წამწამს და ამ წამს არ ვიცი როდემდე გასტანს, სულ არ მოგაწოდებ ნაწერების დასტას, იცინე მშვიდად მე ვაფარებ ფარდას, ვხვდები მზის ამოსვლას და მთვარის ჩასვლას. ნუ ამარიაჟებ მოგონილ რასტას, იყავი ვინც ხარ, ნუ ატყუებ სასტავს, არ ვიცი ვინ ვის და რა პონტში მასტავს, მაგრამ თუ მეტყვის ერთს და ვაბრუნებ ათასს, რას გაუგებ მას, რას აღარ ვახვევ მას, რა შავიდანიებთ ასმას და ვაგრძელებ ამ გზას, ამ ღამეს ვუტარებ ჩემებურ გათვლას და ამ მელას ვუპირებ ბოლომდე დაღვრას და დაცლას და ბოლომდე დაიცალოს ვინც წასასვლელია, წავიდეს ერთგულმა დაიცადოს, დაიცადოს დროს ვეღარ დააბრუნებს, იქნებ გაიაზროს, მაგრამ მერე უკან მოხედვისას ღმერთმა დაიფაროს. თავს ვაჯერებ რომ არ უნდა დაიყალოს, რა მოსატანია ჯერ ბევრი უნდა გადაიტანოს, სისულელეს ლაპარაკობს და გონია გაისამბობს, არა და მერე მეც ვიაზრებ რომ უნდა გაიზარდოს ის. არაფერს გიყვები ახალს მე ახლა იმას ვწერ რასაც ადრე ვწერდი. გიტოვებ შავ-თეთრად ნახატს და ვერ გავაფერადებ ვერც ერთი გვერდი. რამდენი უთქმელი რაღაც და მრჩა გონებაში რომ ვეღარ ვითმენდი. და მთელი ცხოვრების დაღაცვი და ტილო სანამ სევდას ვაღვიძებდი. ვეძებდი გარდაცვალებას მოგზალებით ისევ ვაგრძელებ წვალებას არა უყევი ვლებას და ველოდენებას ბუნებით გუნების ვხედავ გადენებას განვითარებას მიუკეტე კარი და ასე გიყვები მე ამ ვითარებას შემოვრჩი გარემოებას ცოცხლ-მკვდარი და ვეცადე ბოლო ჯერ ძალის მოკრებას. ბოლოს ნამდელი არ ქრება შენამდე სინათლე ისევ მოსატანია სანამ სიბნელე სტუმრად გიახლება თვალები ვარსკვლავები ვით მოსაფარია მიუსაფარია მძიმე საფარი და მწარე ტკივილები ვით ასატანია თავზე ღრუბელად გახურავ საბანი და წვიმის წვეტებს დღემდე რა უხარიათ არ ვიცი მაგრამ ვიცდი მე რომ ეს სიმძიმე წავა და გაიცინე არ დაიმცირებ თავს გამოიცილებ წყენას დრო ისე გავა არ დაიძინე და გაიღიმებ კვლავ. ბილიკებს გიკაფავ და ვკრიფავ გზა და გზა მაღალ ეტაპებს გამოსჭოოდა სათქმელი რაღაც შენში დატოვებულ ღრმა ეპიგრაფებს ხაზი ამ ფურცლებზე აქაც და მიზანია რაც და მხილება დაფებს ვიპოვეთ ერთურთი რო ვახევდით იღბებს სოციუმს და ვაღებდით სუფთად დარაბებს. ნიკა. ნუზა თვითონ წერს თავს არ ვატან ძალას და ვერავის ვერასდროს ვუხსნიდი ამას. ვაგრძელებთ რობას და დავისხამ არაყს და ნოსტალგიებით ჩავაკითხავ სარდაფს, რომელიც მომბეზრდა, რომელიც ხელშია, მაგრამ აქ პოულობს დაკარგულ საბას, რომელიც არ მილევს საწერ მასალას, მაძლევს საბაბს და საკმაოდ თამამს. ნუ აგრძელებთ ამას და ვსვარიდებ კამათს, საკმარისად ვამჩნევ მე მყუანს და მართალს ვერ შევეშვი, სასმელს ვერ შევეშვი, წამწამს და თან მარტო სისხლე მოსწავ და წამწამს და ამ წამს არ ვიცი როდემდე გასტანს, სულ არ მოგაწოდებ ნაწერების დასტას, იცინე მშვიდად მე ვაფარებ ფარდას, ვხვდები მზის ამოსვლას და მთვარის ჩასვლას. ნუ ამარიაჟებ მოგონილ რასტას, იყავი ვინც ხარ, ნუ ატყუებ სასტავს, არ ვიცი ვინ ვის და რა პონტში მასტავს, მაგრამ თუ მეტყვის ერთს და ვაბრუნებ ათასს, რას გაუგებ მას, რას აღარ ვახვევ მას, რა შავიდანიებთ ასმას და ვაგრძელებ ამ გზას, ამ ღამეს ვუტარებ ჩემებურ გათვლას და ამ მელას ვუპირებ ბოლომდე დაღვრას და დაცლას და ბოლომდე დაიცალოს ვინც წასასვლელია, წავიდეს ერთგულმა დაიცადოს, დაიცადოს დროს ვეღარ დააბრუნებს, იქნებ გაიაზროს, მაგრამ მერე უკან მოხედვისას ღმერთმა დაიფაროს. თავს ვაჯერებ რომ არ უნდა დაიყალოს, რა მოსატანია ჯერ ბევრი უნდა გადაიტანოს, სისულელეს ლაპარაკობს და გონია გაისამბობს, არა და მერე მეც ვიაზრებ რომ უნდა გაიზარდოს ის. არაფერს გიყვები ახალს მე ახლა იმას ვწერ რასაც ადრე ვწერდი. გიტოვებ შავ-თეთრად ნახატს და ვერ გავაფერადებ ვერც ერთი გვერდი. რამდენი უთქმელი რაღაც და მრჩა გონებაში რომ ვეღარ ვითმენდი და მთელი ცხოვრების დაღაცვი და ტილო სანამ სევდას ვაღვიძებდი. ვეძებდი გარდაცვალებას მოგზალებით ისევ ვაგრძელებ წვალებას არა უყევი ვლებას და ველოდენებას ბუნებით გუნების ვხედავ გადენებას განვითარებას მიუკეტე კარი და ასე გიყვები მე ამ ვითარებას შემოვრჩი გარემოებას ცოცხლ-მკვდარი და ვეცადე ბოლო ჯერ ძალის მოკრებას. ბოლოს ნამდელი არ ქრება შენამდე სინათლე ისევ მოსატანია სანამ სიბნელე სტუმრად გიახლება თვალები ვარსკვლავები ვით მოსაფარია მიუსაფარია მძიმე საფარი და მწარე ტკივილები ვით ასატანია თავზე ღრუბელად გახურავ საბანი და წვიმის წვეტებს დღემდე რა უხარიათ არ ვიცი მაგრამ ვიცდი მე რომ ეს სიმძიმე წავა და გაიცინე არ დაიმცირებ თავს გამოიცილებ წყენას დრო ისე გავა არ დაიძინე და გაიღიმებ კვლავ.. გიკაფავ და უგრევავ გზა და გზა მაღალ ეტაპებს. გამოსჭოოდა სათქმელი რაღაც შენში დატოვებულ ღრმა ეპიგრაფებს. ხაზი ამ ფურცლებზე აქაც და მიზანია რაც და მხილება დაფებს. ვიპოვეთ ერთ ურთი რო ვახევდით ტიღბებს სოციუმს და ვაღებდით სუფთად დარაბებს. Nika. ნუზა თვითონ წერს თავს არ ვატან ძალას და ვერავის ვერასდროს ვუხსნიდი ამას. ვაგრძელებთ რობას და დავისხამ არაყს და ნოსტალგიებით ჩავაკითხავ სარდაფს, რომელიც მომბეზრდა, რომელიც ხელშია, მაგრამ აქ პოულობს დაკარგულ საბას, რომელიც არ მილევს საწერ მასალას, მაძლევს საბაბს და საკმაოდ თამამს. ნუ ვაგრძელებთ თამაშს და ვსვარიდებ კამათს, საკმარისად ვამჩნევ მე მყუანს და მართალს ვერ შევეშვი, სასმელს ვერ შევეშვი, წამწამს და თან მარტო სისხლე მოსწავ და წამწამს და ამწამს. არ ვიცი როდემდე გასტან, სულ არ მოგაწოდებ ნაწერების დასტას, იცინე მშვიდად მე ვაფარებ ფარდას, ვხვდები მზის ამოსვლას და მთვარის ჩასვლას. ნუ ამარიაჟებ მოგონილ რასტას, იღავი ვინც ხარ, ნუ ატყუებ სასტავს, არ ვიცი ვინ ვის და რა პონტში მასტავს, მაგრამ თუ მეტყვის ერთს და ვაბრუნებ ათასს. რას გაუგებ მას, რას აღარ ვაღვევ მას, რა შავიდანიებთ ასმას და ვაგრძელებ ამ გზას, ამ ღამეს ვუტარებ ჩემებურ გათვრას და ამ მელას ვუპირებ ბოლომდე დაღვრას და დაცლას და ბოლომდე დაიცალოს ვინც წასასვლელია წავიდეს ერთ კუნდმა დაიცადოს, დაიცადოს ვეღარ დააბრუნებს, იქნებ გაიაზროს, მაგრამ მერე უკან მოხედვისას ღმერთმა დაიფაროს. თავს ვაჯერებ რომ არ უნდა დაიყალოს, რა მოსატანია ჯერ ბევრი უნდა გადაიტანოს, სისულელეს ლაპარაკობს და გონია გაისაბობს, არა და მერე მეც ვიაზრებ რომ უნდა გაიზარდოს ის. არაფერს გიყვები ახალს მიახლა იმას ვწერ რასაც ადრე ვწერდი. გიტოვებ შავ თეთრად ნახატს და ვერ გავაფერადებ ერთ ერთი გვერდი. რამდენი უთქმელი რაღაც და მრჩა გონებაში რო ვეღარ ვითმენდი. და მთელი ცხოვრების დაღაცვი და ტილო სანამ სევდას ვაღვიძებდი. ვეძებდი გარდაცვალებას მოგზალებით ისევ ვაგრძელებ წვალებას არა უყევი ვნებას და მელოდენებას ბუნებით გუნების ვხედავ გადენებას განვითარებას მიუკეტე კარი და ასე გიყვები მე ამ ვითარებას შემოვრჩი გარემოებას ცოცხალ მყარი და ვეცადე ბოლო ჯერ ძალის მოკრებას. ბოლოს ნამდელი არ ქრება შენამდე სინათლე ისევ მოსატანია სანამ სიბნელე სტუმრად გიახლება თვალები ვარსკვლავები ვით მოსაფარია მიუსაფარია მძიმე საფარი და მწარე ტკივილები ვით ასატანია თავზე ღრუბელად გახურავ საბანი და წვიმის სვეტებს დღემდე რა უხარია არ ვიცი მაგრამ ვიცდი მე რომ ეს სიმძიმე წავა და გაიცინე არ დაიმცირებ თავს გამოიცილებ წენას დრო ისე გავა არ დაიძინე და გაიღიმებ კვლავ. ბილიკებს გიკაფავ და ვკრიფავ გზა და გზა მაღალ ეტაპებს გამოსჭოოდა სათქმელი რაღაც შენში დატოვებულ ღრმა ეპიგრაფებს. ხაზი ამ ფურცლებზე აქაც და მიზანია რაც და მხილება დაფებს. ვიპოვეთ ერთ ურთი რო ვახევდით ტიღბებს სოციუმს და ვაღებდით სუფთად დარაბებს. ყოველ დღე რაღაც ახალი მინდა, რაღაც ისეთი რაც სულს აკლია. გაუფერებულ გრძნობას ვერ ვიტან, რაც ჩემში დიდი საგანძურია. მე დღეში ცხოვრობ, დღემ შემიფარა, გარდაცვალების არ მეშინია. ჩემი ლექსები არის ცუდ არა, შენზე პირი კი ბანა შვიდია. უსაზღვრო სევდა შემომაცვება და გემსგავსები უბრალოდ მიცავ. მე შენგან შორს ვარ ჩემო ძვირფასო და მაპატიე რომ ვეღარ გიცავ. მარტობაზე რომ ვფიქრობ მუდამ, სულ უფრო მეტად მკივდება გული. დაბინდულ თვალებ უაზროდ ხვიჩავ, რადგან ყველაგან ვარ გარიყული. ყოველ დღე რაღაც ახალი მინდა, ისეთი რამ რაც სულისთვის გვმარა. ამაოებით ეს გული გმინავს, მე ტყეში ცხოვრობ, ტყემ შემოფარა. მე ტყეში ცხოვრობ, ტყემ შემიფარა. გარდაცვალების არ მეშინია, ჩემი ლექსები არის ცუდ არა. შენზე პირი კი პანა შვიდია. მე ტყეში ცხოვრობ, ტყემ შემიფარა. გარდაცვალების არ მეშინია, ჩემი ლექსები არის ცუდ არა. შენზე პირი კი პანა შვიდია. Nika. ნუზა თვითონ წერს თავს არ ვატან ძალას და ვერავის ვერასდროს ვუხსნიდი ამას. ვაგრძელებთ რობას და დავისხამ არაყს და ნოსტალგიებით ჩავაკითხავ სარდაფს, რომელიც მომბეზრდა, რომელიც ხელშია, მაგრამ აქ პოულობს დაკარგულ საბას, რომელიც არ მილევს საწერ მასალას, მაძლევს საბაბს და საკმაოდ თამამს. ნუ ვაგრძელებთ თამაშს და ვსვარიდებ კამათს, საკმარისად ვამჩნევ მე მყუანს და მართალს ვერ შევეშვი, სასმელს ვერ შევეშვი, წამწამს და თან მარტო სისხლე მოსწავ და წამწამს წამწამს. არ ვიცი როდემდე გასტან, სულ არ მოგაწოდებ ნაწერების დასტას. იცინე მშვიდად მე ვაფარებ ფარდას, ვხვდები მზის ამოსვლას და მთვარის ჩასვლას. ნუ ამარიაჟებ მოგონილ რასტას, იღავი ვინც ხარ, ნუ ატყუებ სასტავს. არ ვიცი ვინ ვის და რა ფონდში მასტავს, მაგრამ თუ მეტყვის ერთს და ვაბრუნებ ათასს. რას გაუგებ მას, რას აღარ ვახვევ მას, რა შავიდანიებ დასმას და ვაგრძელებ ამ გზას. ამ ღამეს ვუტარებ ჩემებურ გათვლას და ამ მელას ვუპირებ ბოლომდე დაღვრას და დაცლას. და ბოლომდე დაიცალოს ვინც წასასვლელია, წავიდეს ერთგულმა დაიცადოს, დაიცე დროს ვეღარ დააბრუნებს, იქნებ გაიაზროს, მაგრამ მერე უკან მოხედვისას ღმერთმა დაიფაროს. თავს ვაჯერებ რომ არ უნდა დაიყალოს, რა მოსატანია ჯერ ბევრი უნდა გადაიტანოს, სისულელეს ლაპარაკობს და გონია გაისარბობს, არა და მერე მეც ვიაზრებ რომ უნდა გაისარდოს ის. არაფერს გიყვები ახალს მე ახლა იმას ვწერ რასაც ადრე ვწერდი. გიტოვებ შავ თეთრად ნახატს და ვერ გავაფერადებ ერთ ერთი გვერდი. რამდენი უთქმელი რაღაც და მრჩა გონებაში რომ ვეღარ ვითმენდი. და მთელი ცხოვრების დაღაცვი და ტილო სანამ სევდას ვაღვიძებდი. ვეძებდი გარდაცვალებას მოგზალებით ისევ ვაგრძელებ წვალებას არა უყევი ვლებას და ველოდენებას ბუნებით გუნების ვხედავ გადენებას განვითარებას მიუკედე კარი და ასე გიყვები მე ამ ვითარებას შემოვრჩი გარემოებას ცოცხლად მტარი და ვეცადე ბოლო ჯერ ძალის მოკრებას. ბოლოს ნამდელი არ ქრება შენამდე სინათლე ისევ მოსატანია სანამ სიმბლელე სტუმრად გიახლება თვალები ვარსკვლავები ვით მოსაფარია მიუსაფარია მძიმე საფარი და მწარე ტკივილები ვით ასატანია თავზე ღრუბელად გახურავ საბანი და წვიმის წვეტებს დღემდე რა უხარიათ არ ვიცი მაგრამ ვიცდი მე რომ ეს სიმძიმე წავა და გაიცინე არ დაიმცირებ თავს გამოიცილებ წენას დრო ისე გავა არ დაიძინე და გაიღინებ კვლავ. ბილიკებს გიკაფავ და ვკრიფავ გზა და გზა ამ ახალ ეტაპებს გამოსჭოოდა სათქმელი რაღაც შენში დატოვებულ ღრმა ეპიგრაფებს ხაზი ამ ფურცლებზე აქაც და მიზანია რაც და მხილება დაფებს ვიპოვეთ ერთ ურთი რო ვახევდით იღბებს სოციუმს და ვაღებდით სუფთად დარაფებს.